ალტერნატივი ის რაც არის. ანუ გადაუდებელი დახმარება ჯანდაცმებით. დარგვით არასოდეს არ დამირებია. ადამიანებია თითოეულში, იმდენად რამდენად არ დამჭიროებია, საჭიროება არ მქონია მაგისში რომ დამერეკა. როგორც ვთქვი, ასტომეტი ემსახურება გადაუდებელ სასტრაფო, ანუ რაც არის საჭიროება, სასტრაფო დახმარება და მე მიმართავს ხშირად. კერძოდ ხარ მახსოვს კონკრეტულად რისთვის, მაგრამ საკმაოდ მოყოფილი ვარ. სასტრაფო დახმარება მჭირდებოდა და უცებ მოვიდნენ დაგვეხმარნენ რაც მჭირდებოდა. სასტრაფო დახმარება დაჭირდება ადამიანს, ან ხანძარი რო იქნება, ან რაღაც შემთხვევა და პატრონთან გექნება რაღაცა შეიძლება დაგჭირდეს. დარეკა 112-ზე და გეთქვა ინფორმაციას იქ გადაცემენ მე ისე. მე ასე ვიცი. მე რამდენადაც ვიცი, სასწრაფო დახმარება შეიძლება გამოვიძახო, სახანძრო შეიძლება გამოვიძახო და კიდევ ალბათ რაღაც. როცა დამჭირდა, გამოვიძახე, სასწრაფოდ მოვიდა და მაყოფილი დავჭი მომსახურეობითაც და მოსვლითაც.